მოგესალმებით, შემომეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეო საჯარო გაშლები, ტაროს საჯარო გაშლები, როგორცაც ახლა შემოგთავაზებთ მე თქვენ. Დღეს ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. რა გრძნობები აქვს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას, აი ახლა, ამ პერიოდში, ამ ეტაპზე. Რას გრძნობს თქვენს მიმართ? Რა გრძნობები აქვს? Რა ინტერესი აქვს? Რა სურვილი აქვს? Რამდენად სერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას? Და პერსპექტივაზედაც ვისაუბრებთ თქვენი ურთიერთობის პერსპექტივაზე. თქვენთვის იმუშავებს ლენორმანის ორაკული. Რას გრძნობს თქვენს მიმართ ახლა ამ ეტაპზე? Რას გრძნობს თქვენს მიმართ ახლა ამ ეტაპზე? ფაქტიურად ეს არის პერსონალური გაშლის მოდელირებული ვარიანტი. Აი ასე მიმდინარეობს ხოლმე პერსონალურად ტაროს გაშლა ჩემთან ორაკულზე. თქვენ სვავთ შეკითხვებს და ლენორმანი პასუხობთ. Პირველი შეკითხვა, რას გრძნობს თქვენს მიმართ ახლა ამ ეტაპზე? ჩაფიქრებული პიროვნება, რას გრძნობს? დაძაბულია სიტუაცია, ჩემო კარგო, რაღაც სიცივეს გრძნობს, სიცივეს და განელებულია ეს სიყვარულის გრძნობა, თუ ოდესმე თუ იყოს საერთოდ ეს გრძნობა თქვენ შორის. Da, თქვენ შორის არის დიდი ბარიერი რაღაც შექმნილი, აი ახლა ამ ეტაპზე ძალიან გართულებულია თქვენ შორის ურთიერთობა. Აბა მოდით ნახოთ მეორე შეკითხვა, საით არის მიმართული მისი ინტერესი? საით არის მიმართული მისი ინტერესი? აბა ნახოთ. საით არის მიმართული მისი ინტერესი? ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. Რას გრძნობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება ახლა ამ ეტაპზე? ნახოთ აბა. საით არის მიმართული მისი ინტერესი? მეორე არკანი, რომელიც მიუთითებს ასევე დაძაბულ სიტუაციაზე და ამ ეს არის ენერგო ვამპირი პიროვნება. Შეიძლება ესე იგი აი ამ არკანით შეიძლება ვთქვათ, მისი ინტერესი არის მიმართული ფინანსებისკენ, ან და იყოს ენერგო ვამპირი პიროვნება, ეს პიროვნება და თქვენგან მიქონდეს ენერგია, ესეც შეიძლება. Და როგორც გითხარით, შეიძლება ფინანსებზედაც ქონდეს თვალი დადგმული, ასე ვთქვათ, ფინანსური ინტერესი ქონდეს ამ ურთიერთობაში. ყოველ შემთხვევაში რაღაცა ინტერესი აქვს. Გესმით, რაღაცა ინტერესი აქვს, რომ აი წაიღოს ამ ურთიერთობიდან, წაიღოს თქვენგან. ხომ გესმით? Აი ეს ამ არკანის ინფორმაცია აი ასეთია. ამ სიტუაციაში მესამე მისი სურვილი, რაც დაკავშირებულია თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებასთან. აბა ვნახოთ მისი სურვილი. Რაც დაკავშირებულია თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებასთან. აბა ვნახოთ. როგორც ხედავთ, თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს. თქვენს თვალწინ იჯრება დასტა და აქ არანაირ რაღაც ეშმაკობას არ აქვს ადგილი. ესე იგი, მისი სურვილი, რაც დაკავშირებულია თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებასთან. მისი სურვილი. Არის მისი სურვილი შემოკარგო. მისი სურვილი არის შემოკარგო და თანიცით ის ინტერესები აქვს, რომ გაითვალისწინოთ. Ახლა მე გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდება. ეცოდა ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია ამოვიდა. Ამ პიროვნების ინტერესი ამოვიდა, როგორც ენერგო ვამპირი, ან და მეორე ვარიანტი, როგორც ფინანსური ინტერესებით. ხომ გესმით? მაგრამ
am pirovnebis survil amovida urtiertobis gagzelebis. Kventan urtiertobis gagzelebis. Shemdegi shekitva asetia, misi damokidebuleba am urtiertobis mimart, randomnat seriozulat uureps chapikrebul pirovneba am urtiertobas. Ese igi urtiertobis gagzeleba unda, magram ჩვენ არ ვიცით, რამდენად სერიოზულად ფიქრობს ეს პიროვნება, შემდეგ დაოჯახებას და ასე შემდეგ. ორ შემთხვევაში ურთიერთობის გაგრძელება უნდა. მისი ინტერესებიც უკვე აღვნიშნეთ, რა ინტერესებიც შეიძლება ჰქონდეს. მისი დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ. რამდენად სერიოზულად უყურებს ჩაფიქრებულ პიროვნება ამ ურთიერთობას. რამდენად სერიოზულად უყურებს. Când წარმოვიდგინეთ ამ არკანის მიხედვით, ეს პიროვნება სერიოზულად უყურებს. Რაღაცა ჩანაფიქრებია ამ პიროვნებას, აი ამ ურთიერთობიდან, რაღაცა სათავისოდ უფრო ფიქრობს, იცით, სათავისოდ, ვიდრე თქვენთვის. Ეს პიროვნება უფრო ეგოისტი პიროვნება ჩანს, საკუთარი პიროვნებაზე უფრო ფიქრობს, საკუთარი პიროვნების რაღაც კეთილდღეობაზე, ვიდრე თქვენზე. Modi nahot, aba misi gulțpeloba tkvens mimart, aba rogoria. Misi gulțpeloba tkvens mimart, rogoria nahot, aba. Misi gulțpeloba tkvens mimart, am urtiertobaši. Misi gulțpeloba tkvens mimart. Misi gulțpeloba. Ese igi. Თქვენ ვერ იგებთ ეს პიროვნება ბოლომდე ვინ არის და როგორია. Იმიტომ რომ ის არ არის გულწრფელი. Არ გაგვთ არ გაძლევთ თქვენ საშუალებას რომ ღრმად ჩაიხედოთ მის სულში, მის განცდებში, მის ინტერესებში. Არ გიშვებთ თავის სამყაროში, ხო გესმით? Არ გიშვებთ. Ამიტომ ეს არის ძალიან ისეთი არკანი, გამაფრთხილებელი არკანი, რომელიც თქვენ გაფრთხილებთ რომ ფრთხილად იყოთ. Ar mod oldet, am pirovnebastan. Dacă kidev ori shekitva. Ara, erti shekitva ukatsravat. Daros rcheva, am pirovnebastan mimartebashi. Tkventvis rcheva, rogoria. Nahotaba. Rogoria tkventvis rcheva, am urtiertobashi. Irdapir girchevt tkven. Oraculi, პირდაპირ რჩევას გაძლევთ, რომ დაასრულოთ ეს ურთიერთობა და გაინთავისუფლოთ თავი ამ პიროვნებისაგან. Აი პირდაპირ, უშუალოდ, არც იქით, არც აქეთ. Შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე რეზონირდეს. Ეს თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ, ვის მიმართაც არის საუბარი, ვიზედაც რეზონირდა. Თვითონვე მიხვდებით თქვენ, როგორც მიდის თქვენს შორის ურთიერთობა, რა პიროვნებაც არის, თქვენს თავს თუ შეეკითხებით, ტაროს რომ არ ეთქვა, თქვენ უკვე გეცოდინებოდათ ამაზე პასუხი, შემოკარგებო. Ასე რომ ორაკულმაც გაგაფრთხილა თქვენ, რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. Პიროვნება არ არის გულწრფელი, მოქმედებს მხოლოდ საკუთარი ინტერესებით. Და იმას საერთოდ არ საინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ მასზე. Ამ გესმით, უფრო საკუთარი ინტერესები, საკუთარი ეგო. Ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ტაროს გაშლა. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. Ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. Აგრეთვე არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერაც. Რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი პროგნოზები, ასეთი ინფორმაციები, ასეთი გაფრთხილებები. Მადლობთ რომ მიყურებთ, მადლობთ რომ იწერთ ტაროს არხს. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა. Და ეცით რა არის, გისურვებთ რომ არ მოტყოვდეთ, იცით, არ მოტყოვდეთ ადამიანებთან არჩევაში და იყავით ძალიან გონივრულად. Წინა პლანზე ნუ დააყენებთ მაინც და მაინც
გრძნობებს ან და იცით რა არის აი ასეთ ჭკვიანურ შევას მოგცემთ რომ ძალიან არ შეიყვაროთ ადამიანი გესმით ძალიან არ შეიყვაროთ იმისათვის რომ თქვენ აი ეს გონების სამოძრაო ადგილი უნდა დაიტოვოთ რომ არ გამოგჩეთ იქ რაღაცა წყალქვეშა დინებები ამიტომ არის კარგი სიფხიზლე ხიზლად უნდა ვიყოთ სიყვარულშიც არის საჭირო დისტანცია ყველაფერში არის საჭირო დისტანცია და ზომიერება სამყაროს უყვარს ზომიერება აი ეს დაიმახსოვრეთ ზომიერება შეინარჩუნეთ სიყვარულშიც ასე რომ შემოკარგებო დასრულდა ჩვენი ორაკულის გაშლა ასეთ შეკითხვებზე ამ თემაზე თუ რას გრძნობთ თქვენს მიმართ ჩაფიქრებული პიროვნება ეხლა ამ ეტაპზე გაეცა პასუხებს შეკითხვის პასუხები და მე მაგალითად გმაყოფილი ვარ ძალიან ლოგიკური ლოგიკურად აეწყო ეს ჯაჭვი და ძალიან ლოგიკური რჩევაც მოგცათ თქვენ ლენორმანმა ძალიან ლოგიკური აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე მინდა გისურვოთ ბედნიერება ჯანმრთელობა მომწერეთ თქვენი შეკითხვები რაზე გავშალოთ ტარო ორაკული საინტერესო შეკითხვას ამოვარჩევ და გავშლი იმაზე იმ შეკითხვაზე ტაროს და მოგაცვლეთ ინფორმაციას თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული და ამავე დროს შეიარაღებული მომავალ შეხვედრამდე.